თითქოს ყველაფერი ისია, როგორც უნდა იყოს. თითქოს მარტივი ჭეშმარიტება სახეზია. პოლიტიკის კეთება პოლიტიკოსების გარეშე არ გამოდის. თუმცა ავიდეოების ერთობლიობა პრაქტიკულად სრულად ასახავს დღეს ქართული პოლიტიკური ველზე არსებულ სიტუაციას. ქართული ოცნება ბარიკადების მიღმა, საპოლიციო რეჟიმის დაცვის ქვეშ ზრუნავს საკუთარი ძალაუფლების განმტკიცებაზე, რასაც საქართველო რუსულ ორბიტაზე გაყავს. ქუჩებში პირდაპირი მნიშვნელობით დადის ანტისახელისუფლებო ამომრჩეველი, რაც ცვლილებების აშკარა დაკვეთაა. ოპოზიციური პარტიები კი ამ საპროტესტო ელექტორატის მაღალი და მით უმეტეს უპირებო მიმღებლობით ვერ დაიგვეხნიან, რაც დემოკრატიის გადარჩენის შანსს ამცირებს. რა განაპირობებს ოპოზიციური პარტიების მიმართ ცვლილებების მომხრე მოქალაქეების ამ დამოკიდებულებას? უნდობლობა, ერთი სიტყვით რო ვთქვათ, ეს არის ახლა მის მიზეზები შეიძლება სხვადასხვა იყოს და მე არწული რომ აი ერთ-ერთი მხარე სწორია და მეორე მწვანეა ამ სხვა პოზიციურ პარტიებს და
ნუ მოპროტესტე ახალგაზრდობას გულისხმობ, ან ზოგადად მოპროტესტე ხალხს, მაგრამ ნუ ეს არის რეალობა, რომ პარტიები, ეს პარტიები თუ ზოგადად პარტიები როგორც ინსტიტუტი, მაინც არ არის მოსატონი ბევრი ადამიანისთვის, ვინც ამავე დროს მოითხოვს ცვლილებას. გუნდობლობას კი იწვევს წარსული. ადრე ამ პარტიების თუ მათი ლიდერების მიერ დაშვებული შეცდომები, არათანმიმდევრულობა, სხვადასხვა დროს მიღებული გადაწყვეტილებები, რამაც ამომრჩევლის დაბნეულება და იმედგაცრუება გამოიწვია. გუნდობლობას იწვევს პერსონები. გუნდობლობას იწვევს მათ წინააღმდეგ წარმართული პროპაგანდის დანალექი შედეგი. და ამ ფონზე მთელი ამ პროტესტის განმავლობაში ისმის ერთი შეკითხვა მუდმივად, სადარიან და რას აკეთებენ პოლიტიკოსები. ბევრი კრიტიკა შეიძლება ქონდეს პოლიტიკოსებს მიმართ, მაგრამ ორი რამ მაინც უნდა ვთქვათ. ერთი ის, რომ ეს ადამიანები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. მათი ბრძოლა პარლამენტის შიგნით იყო ძალიან მნიშვნელოვანი. იქიდან ინფორმაციის სათქმელად, საჩვენებლად, რომ არსებობს ოპოზიცია, პარლამენტში ნათქვამ სიტყვას მაინც აქვს თავისი დატვირთვა და იმ ყველა პროცედურული რესურსის გამოყენებით, რაც არსებობს, რომ აი ამ კანონის მიღება დაებლოკათ, გაეჭიანურებინათ, ნებისმიერი ფორმით შეეშალათ ხელი. ეს მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ეს გვაძლევდა ჩვენ დროს კომუნიკაციისთვის საზოგადოებასთან, საერთაშორისო თანამეგობრობასთან და ამის დავიწყება და არ დანახვა არ იქნებოდა სწორი. როგორც ჩანს, ეს სრული საკმარისი არ აღმოჩნდა კრიტიკული მასისთვის და ისინი მოითხოვენ რაღაც სხვას, რაღაც ახალს. სანამ ვერსიებზე გადავალთ, უნდა ვეცადოთ და გავითავისოთ, რომ თქვათ, რომ პოლიტიკოსები არ გვინდა, არასწორია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პოლიტიკურ პროცესში, პოლიტიკურ ბრძოლაში და მოგწონს თუ არ მოგწონს, პოლიტიკოსებთან ერთად უნდა წავიდეთ ამ ბრძოლაში წინ. არც პოლიტიკოსები, არც სამოქალაქოები, არც არავინ, არც ერთი ადამიანი არ არის ხარვეზებიდან თავისუფალი, მაგრამ ჩვენ უნდა მივიღოთ ეს როგორც მოცემულობა და ვნახოთ როგორ შეიძლება უკეთესი შედეგი მივიღოთ. Ну, პარტიები აქამდე რაღაცნაირად ცდილობდნენ ეს ბოლო წელი, ორი წელი, რომ რაღაც ჯერ შინაგანად გაზრდილებულიყვნენ, რაღაც თავისი შიდა სტრუქტურები დაელაგებინათ, რაღაცნაირად ეჩვენებინათ ხალხისთვის, რომ ჩვენ ჯობი ვართ სხვა ოპოზიციურ პარტიებს. მაგრამ ნუ ახლა ეს ეტაპი უკვე გავიდა, უკვე აღარ არის ამის დრო, ანუ ის არის რაც არის. პრინციპში რაღაც რადიკალურად პარტიები ვერ გარდაიქმნებიან, ცალცალკე პარტიები, მაგრამ მთლიანად პოლიტიკურმა კლასმა უნდა მონახოს რაღაცნაირი ფორმულა, რომელიც დამაჯერებელი იქნება საზოგადოებისთვის კოორდინაციის და გაერთიანების. ახლა გაერთიანება არ ნიშნავს რაღაც ერთსიას, აუცილებლად, ჩემი აზრით, არც უნდა ნიშნავდეს, მაგრამ ეს არ არის გადამწყვეტი, მე რას ვთვლი და სხვა რას ვთვლის, ხო? რაღაცნაირად ეს არის ახლა მთავარი, ანუ კოორდინაცია და რაღაც აი ამ, ასე ვთქვათ, ყალებში, ნუ გამარჯვების ფორმულის მონახვა და ეს არის მთავარი დღისთვის რიგში. ამ ფონზე საინტერესოდ გამოიყურება საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის ინიციატივა აიღოს ლიდერის ფუნქცია დასავლურ ველზე მყოფი ოპოზიციური პარტიების გასაერთიანებლად, თუმცა ის ვერ გახდება რომელიმე პოლიტიკური პარტიის პოზიციების გამტარებელი. მას შეუძლია ერთგვარი წამახალისებლის და ერთგვარი გარანტორის როლიც იკისროს იმაში, რომ რაც არ უნდა რთული იყოს ამის გაკეთება, ერთიანობა შენარჩუნდება და რომ პოლიტიკური ძალები აიღებენ პასუხისმგებლობას იმაზე, რომ ამ კანონსაც უკან წაიღებენ გამარჯვების შემთხვევაში კიდევ ბევრ სხვა კანონებს და დაიწყებენ მოლაპარაკებებს ევროკავშირისთან გაერთიანებას. ეს ხალხი
როდესაც საუბრობთ ოპოზიციური ფლანგის სამოქმედო სტრატეგიებზე, მათ უნდა ახსოვეთ, რომ რუსულმა კანონმა ქართულ ოცნებას მორალური სახე დააკარგვინა. ისინი ვეღარ ფუნქციონირებენ ჩვეულ რეჟიმში. სისტემა იძულებული გახდა განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებზე დაეგეშა მოძალადე ჯგუფები. გინება, დაშინება და ცემა ჩვენი ყოველდღიურობა გახდა. პროპაგანდისტულ არხებზე მინიმალურად ჩნდებიან ქართული ოცნების ლიდერები. მასობრივი საპროტესტო აქციების დროს კი მხოლოდ სატელეფონო ჩართვებით შემოიფარგლებიან. ეთერებში მეორე და მესამე ეშელონის მოექსპერტო სუბიექტებს უშვებენ. სისტემა და მათი მსახური ოფიციალური მოძალადეები ნიღბების უკან ვეღარ იმალებიან. რამდენი დემონსტრანტიც არ უნდა გალახოს პოლიციის ფორმაში გამოწყობილმა მოძალადეებმა, ბრას და ხელისუფლების მიმართ დაგროვილ უარყოფით ენერგიას ვერსად გააქრობს და აქ ისევ უბრუნდებით ძირითად საკითხს: სად უნდა წავიდეს და როგორ უნდა გარდაიქმნას ეს ენერგია ხელისუფლების შესაცვლელ სამომრჩევლო ხმებში? რაც ჩემი აზრით აუცილებლად უნდა მოხდეს, არის ის, რომ აუცილებლად საჭიროა ოპოზიციური პოლიტიკური ლანდშაფტის შეცვლა და რეკონფიგურაცია. აუცილებელია გამსხვილება პოლიტიკური პარტიების, პოლიტიკური ჯგუფების და საერთო კონსოლიდირებული ბრძოლის, საბრძოლო ფრონტის შექმნა არჩევნებისთვის. ეს არ ნიშნავს მაინც და მაინც, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ჩემი აზრით, რაღაცა ერთი ახალი პარტიის გამოჩენას, მაგრამ ის, რომ არსებული ძალები რაღაცნაირად უნდა გაერთიანდნენ სხვადასხვა დაჯგუფებებში, ერთი იქნება, ორი იქნება, თუ სამი იქნება, გარდაუვალი და აუცილებელია, და ეს იყო კიდევაც გზავნილი საზოგადოებიდან მთელი ამ მიტინგების განმავლობაში. შეზღუდულია ეს ვარიანტები, როგორ შეიძლება ისინი გაერთიანდნენ, მაგრამ რაღაცნაირად უნდა თქვან, რომ ესეა, ასე შევძელით და მაქსიმალურად ვერთიანდებით და ნუ მერე უკვე, ასე ვთქვათ, კი ბატონო, შეიძლება ვიღებ შენიშნებს, ასე ვთქვათ, როგორ იქნებოდა უკეთესი, მაგრამ უბრალოდ ის, რომ აი თქვენ რაღაც რომელიღაც წელს უნდათ მოიკეცით, ამის დრო ახლა არ არის, ხო? მომავალზე უნდა იყოს ორიენტირებული ნებისმიერი შენიშნა, რომ ასე წასვლა კი არ ჯობია, არამედ ასე წასვლა. კიდევ ერთი შეთავაზება ქართულმა ოპოზიციამ სამოქალაქო საზოგადოებისგან ღიად სოციალური ქსელების მეშვეობით მიიღო. როგორ შეიძლება მათ ვენდოთ, რა შეიძლება იყოს ეს პირობები და გარანტიები? მარგინალური ლიდერების უკან გაწევა და პარტიების შიგნით ახალი და სანდო ლიდერების რეალური წინ წამოწევა. კოალიციური მთავრობის მოდელის წინასწარ დამუშავება და მისი მეტწილად პროფესიული ნიშნით დაკომპლექტება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ძალაუფლების მონოპოლიზაციის რისკების დაზღვევა, არსებული პოლიტიკური კრიზისის დაძლევის რეალისტური გეგმის შემუშავება და წარმოდგენა, რეფორმების ახალი ხედვების წარმოდგენა, რომელიც ყველაზე მწვავე გეოპოლიტიკურ ომის შიში პოლიტიკურ ძალაუფლების მონოპოლიზაცია და სოციალურ საკითხებს განათლება, მიგრაცია, დასაქმება უპასუხებს. თავისთავად გეგმა საინტერესოა, თუმცა დრო ცოტა. რისი გაკეთებაა საჭირო მიზნის მისაღწევად, როცა ხმები არ იკარგება და საზოგადოებაში არსებული ანტისახელისუფლებო განწყობა საარჩევნო შედეგში გადადის? პოლიტიკოსების პასუხისმგებლობა არის ის, რომ ეს ენერგია, რომელიც დაგროვდა, არ დაიფანტოს და იქნეს პოლიტიკურად იმდაგვარად ორგანიზებული, რომ ამან გამოიწვიოს ბევრად უფრო მაღალი საარჩევნო აქტივობა, ვიდრე ოდესმე აქამდე ყოფილა. ანუ თავარი ამოცავ. ეს უნდა გაკეთდეს იმით, რომ როგორც თქვი, მათ უფრო უნდა გახსნან საკუთარი პლატფორმები ახალი სახეებისთვის, ახალი ადამიანებისთვის. ეს არ ნიშნავს იმას, რომ არსებული ლიდერები უნდა გაქრენ, ეს შეუძლებელია და წარმოუდგენელია, მაგრამ სხვა შემოდინებისთვის უნდა შექმნას საფუძველი და უნდა აჩვენონ ის, რომ მათ ისწავლეს გაკვეთილები წარსულიდან, მათ დაინახეს და გაიგეს ხალხის ხმა ამ არჩევნებზე და გამოვიდნენ სათანადო პირობით, სათანადო გეგმით და სათანადო ხედვით, როგორ მივიდივართ არჩევნებზე და ასევე როგორ ვიქცევით არჩევნების შემდეგ. შეიძლება არ მოგწონდეს ვიღაცა, მაგრამ უნდა აირჩიო, ხო? ცუდად მიგაჩნდეს, მაგრამ ცუდი და უარესი არსებობს და ეგ ძალიან გამოკვეთილი
გარჩევანია, ხო, აქეთ არის რუსეთი და ავტორიტარიზმი, აქეთ არის არასრულფასოვანი, არასრულყოფილი დემოკრატია, მაგრამ სიტყვის თავისუფლება, ასოციაციის თავისუფლება, თავისუფალი მედია და ასე შემდეგ, ხო, ეს არჩევანია. Да, ну, да гайтависос, а ესე იგი, თქვათ, აი, მოპროტესტე ახალგაზრდობამ თუ როგორ თქვია, არა მარტო ახალგაზრდობამ, რომ აი ეს არის რეალობა და ამ რეალობაში უნდა გააკეთო არჩევანი ცნობიერების. არჩევნებამდე წინ ზაფხული და ფეხბურთში ევროპის ჩემპიონატია. ქართული ოცნების გათვლაც ეს არის. ჩვენ არ უნდა დავკარგოთ ზაფხული. ზაფხული არ არის დასვენების დრო, ზაფხული ყველა უნდა გავატაროთ თბილისში. რა უნდა ხდებოდეს თბილისში, ეს ჩემი აზრით არის სწორი პოლიტიკური პარტიების ამოცანა, ეხლა რომ შემოგთავაზოთ თემები, საკითხები, რომლებზეც ჩვენ გავმართავთ, არ ვიცი, მსჯელობას, დემონსტრაციას, პროტესტს. პროტესტი არ უნდა დასრულდეს, ეს უნდა გარდაიქმნას უფრო ორგანიზებულ პოლიტიკურ მოძრაობად, დაჯგუფდეს სხვადასხვა პოლიტიკური ბლოკების გარშემო და ამაში ჩვენ მოქალაქეებმა უნდა მივიღოთ მონაწილეობა. მე მესმის ეს ინსტინქტი, რომ აი პოლიტიკა არ მინდა, მე მინდა დემოკრატია და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა ამაზე აღარ არის ლაპარაკი. თუნდაც პარტიებში გაწევრიანებით. ესეც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზა, ხო? გვესმის, რომ ცუდია, მაგრამ ახლა არა გვაქვს სხვა არჩევანი, იმიტომ რომ აქ ახლა პარტიაზე ეს პარტია აღარ მინდა, აღარ არის ამბავი. ახლა არის ჩვენ გვინდა სახელმწიფო. შვედიერია ორ ზღვა შუა კავკასიის ხედი და კითხვა, ვინ ვის? ბერგულში ნახვა მაჩია. არავით არის სხვა სამშობლო ამაზე მეტი, არავით არის სხვა გზა, სხვა ხსნა არ გამაჩნია. პოლიტიკაში მზა რეცეპტები რომ არ არსებობს, ეს დრომ ბეურჯე აჩვენა. თუმცა, ახლა არსებობს შესაძლებლობები. რაც ურყევი ფაქტია არის ის, რომ პირდაპირი მნიშვნელობით ქუჩაში დადის არასახელისუფლებო ხმები. საზოგადოება მზადაა შეცვალოს ხელისუფლება და მათ სჭირდებათ ადეკვატური არჩევანი. ახლა აუცილებელია ოპოზიციაში ყველა პერსონალურ ეგოზე მაღლა დადგომა და ოპტიმალური გაერთიანებების მოძებნა შეძლოს. მოკლედ, ახლა ყველაფერი ოპოზიციის ხელშია. რამდენად შეძლებენ საკუთარი პოტენციური ამომრჩევლის დარწმუნებას, რომ ქართული ოცნების დასამარცხებლად საჭირო ხმები მიიღონ. ახსრულ და ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს.